გამარჯობათ. თქვენ უყურებთ ქართულ არხს. მე გახლავართ მამუკა გიორგაძე. ეს არის გადაცემა „ღმერთის სამშობლო ადამიანი“. როგორც მოგეხსენებათ, ბოლო პერიოდის განმავლობაში ყოველწლიურად 12-19 მაისს მისი უწმინდესობის ინიციატივით საქართველოში ტარდება ღვთისმშობლის აღსანიშნავი მიძღვნილი სიმპოზიუმები და ერთ-ერთი ასეთი სიმპოზიუმი ჩატარდა წელს და წელვანდელი წელი გამოვარჩიეთ სხვა დანარჩენისაგან სწორედ იმით, რომ მასში მონაწილეობა მიიღო პარლამენტის თავმჯდომარე ბატონმა დავით უსუფაშვილმა და ძალიან თამბეშტავი სიტყვითაც გამოვიდა სიმპოზიუმზე. ჩვენ სწორედ დღეს გვინდა ამ სიტყვის შესახებ ვისაუბროთ, რადგანაც მიგვაჩნია, რომ საკმაოდ შეშფოთების საფუძველს იძლევა ეს სიტყვა. მასში ჩადებულია დღევანდელი ხელისუფლების მთლიანად თუ არა გარკვეული ჯგუფის იდეოლოგიური ხედვები, დამოკიდებულება ქვეყნისადმი, დამოკიდებულება ისტორიისადმი, საქართველოს მომავლისადმი, ქართული სახელმწიფოებრისადმი და ქართული საზოგადოება საქმის გულში უნდა იყოს იმ ტენდენციებთან დაკავშირებით, რასაც გვთავაზობს დღეს პარლამენტის თავმჯდომარე. თავისთავად ის, რომ სიმპოზიუმის სახელწოდება გახლდა ღვთისმშობლის თაყვანისცემის ტრადიცია მართლმადიდებლურ ეკლესიაში, ნათლად მეტყველებს იმ გარემოებაზე, რომ საქართველოს წირხთომილო ღვთისმშობლისადმი წირხთომილობა, ეს ერთ-ერთი უმთავრესი ბალაბარი ქართული იდეისა, ქართული იდეოლოგიისა, რომელიც არამარტო მხოლოდ და მხოლოდ გადმოცემას ან ზეპირსიტყვიერ თაობიდან თაობაზე გადაცემულ აზრს მოიცავს, არამედ ეს დადასტურებული ფაქტია და იმ ოთხ განსაკუთრებული დატვირთვის მატარებელ ტერიტორიათა შორის არის ერთადერთი ქვეყანა საქართველო, რომელიც მთლიანად არის სწორედ ღვთისმშობლის წილხვედრი. თავისთავად ის ფაქტი, რომ ამას ლეგენდა ან მითი უწოდო, ან ასე წარმოიჩინო, ეს პრაქტიკულად არის რევიზია იმ 2000-სლოვანი დამკვიდრებული აზრისა, დადასტურებული აზრისა, რითაც ქართველები ყოველთვის ვიწონებდით თავს და რაც იყო ერთ-ერთი ბალავარი ქართული სახელმწიფოებრიობისა და ქართული აზრის განვითარებისა. თავისთავად ეს არ იქნებოდა რაიმე განსაკუთრებული მსჯელობის საგანი, რომ დავშვა თუნდაც ყოფილიყო ბატონ თუსუფაშვილის, ასე ვთქვათ, სახელით გამოთქმული. მან ციტატა მოიყვანა, საკმაოდ ვრცელი ციტატა ბატონ ჯემალ ქარჩხაძის ძალიან საინტერესო წერილიდან, რომელიც 2010 წლის წინ დაიწერა სულ სხვა ვითარებაში, სულ სხვა გარემოებაში და სწორედ ამ წერილიდან ამოკრეფილი ციტატებით მიმართა ქართულ საზოგადოებას და არამარტო ქართულ საზოგადოებას, მოიხსენება რომ ამ სიმპოზიუმში 14 ქვეყნის ძალიან სოლიდური წარმომადგენლობა მონაწილეობდა და ახაც ნათლად ჩანს, რომ მან სახელი და გვარი ჯერჯერობით როგორც ჩანს ვერ გაბედა ამ აზრების პროპაგანდირება, მაგრამ ამოეფარა ჯემალ ქარჩხაძის სახელს თუ რამეა და იტყვის, რომ ეს ციტატა იყო და აქ არაფერ, ასე ვთქვათ, მის მიმართ ეს პრეტენზია რომ არ გამოითქვას. ესეც ნათლად მეტყველებს, რომ ჯერჯერობით მას არ ძალუს ეს პასუხი გებლობა აიღოს თავის თავზე, იცის, რომ ქართული საზოგადოება ამ აზრების წინააღმდეგ, იმ აზრების წინააღმდეგია, რომელსაც გამოხატავს პარლამენტის თავმჯდომარე და ჯერჯერობით ესეთი ფორმით თავს გვახვევს ჩვენთვის მიუღებელ აზრებს. ციტატა: რას ნახავდა ღვთისმშობელი, რომ ჩამოსულიყო საქართველოში? ნახავს მონობის სცენით შეპყრობილ კერძაყვანისმცემლებს, რომელთაც თავისუფლება ბატონის გამოსვლა ჰქონია. ნახავს დიდარ ფარისევლებს, ნახავს სრულ ადამიანებს, რომლებიც რელიგიურ რომანს თამაშობენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბატონ დავითის ეს სიტყვები უპირველეს ყოვლის ალბათ თვითონ მას და მის თანამებრძოლებს ეხება, იმდენად რამდენადაც ეს ადამიანები ამკვიდრებენ საქართველოში კერძაყვანისმცემლობას და თუნდაც უახლოესი ბოლო 2 წლის ისტორია ამის ნათელი დადასტურება, როგორ იწონებდნენ თავს თავის დროზე, როცა ხელისუფლებაში მოსასვლელად ემზადებოდნენ, სურვილი ჰქონდათ ხელისუფლებაში მოსვლისა სასულიერო პირებთან ურთიერთობით და დღეს, ასე ვთქვათ, კენჭებს აქეთ ისვრიან და ფარისევლების, მდიდარი ადამიანების, მორჩილების, კერძ
თაყვანის ცემლობის ფრაზებს სხვას, ასე ვთქვათ, ამ ფრაზებით სხვისკენ აკეთებენ მინიშნებას. ათიათასობით და ასიათასობით ადამიანი ქართველი თავს წირავდა, სწორედ ღვთისმშობლის პატივისცემის გამო თავს წირავდა იმ ღირებულებების გამო, რომელიც ჩვენ ქრისტიანობამ მოგვანიჭა და თავისთავად პარლამენტის თავმჯდომარეს ეს გამოსვლები არა მარტო შეურაცხყოფა დღევანდელი ცოცხალი ადამიანების, არამედ იმ ათასწლოვანი საქართველოს ისტორიისა და ქართველი ხალხისა მთლიანად. და აქვე მინდა აღნიშნოთ, რომ ამ აზრის საწინააღმდეგოდ მხოლოდ და მხოლოდ ბოლშევიკები გამოდიოდნენ, სხვა აზრი არ შეუტანია და მსოფლიოში არ არის ეცვლის შესატანი ის, რომ საქართველო ღვთისმშობლის წირხვედრი ქვეყანაა. მხოლოდ ბოლშევიკებს მას შეიტანეს აზრი, ასე ვთქვათ, ეჭვი ამ საკითხში და ეს არა მარტო საქართველოს ისტორიის, არამედ მთლიანად საქართველოს ეკლესიის ისტორიის, არამედ მთლიანად საქართველოს ისტორიის სრულ არცოდნასთან გვაქვს ჩვენ საქმე. კიდევ ერთხელ საზოგადოებას მინდა უთხრა, რომ ასეთი ფარისევლობით, ასეთი დამოკიდებულებით ჩვენ მრავალჯერ შეუწყვეთ ხელი შემდეგ ისეთი ადამიანების მოსვლას ხელისუფლებაში, რომლებიც მე ამ ძალაუფლებას იყენებენ ქვეყნის საწინააღმდეგოდ. ამავე დროს პრეტენზია ბატონი დავითის უფაშვილისა, რომ როგორც ჩანს კომუნიზმის მეტასტაზებს ძალზე ღრმად გაუდგამს ფესვი ჩვენს ეროვნულ სხეულში. უშუალოდ მისი გამოსვლა, რომ ვთქვათ, პირდაპირ ამის ნათელი და დასტურებაა, იმიტომ რომ ეს ბოლშევიკური მსგრებარებით, მაგრამ ლიბერალური ტერმინოლოგიით გაჯერებული გამოსვლა სხვა არაფერი არ არის, თუ არა ის, რომ ერთმა გუნდმა ადამიანებისა იდენტიფიცირება გაუკეთა თავის თავს სახელმწიფოსთან და შემდგომ, როგორც სახელმწიფო, ისე ელაპარაკება საზოგადოებას. არადა სახელმწიფო ინსტრუმენტია საზოგადოებისთვის. არადა, როდესაც დაირღვა ის, რომ საზოგადოება წარმართავდა სახელმწიფოს შენებლობას და სახელმწიფოს განვითარებას, აი სწორედ მაშინ დაგვატყდა ჩვენ თავს ის უბედურება, რასაც ბოლშევიზმი ჰქვია. აი დღესაც სწორედ ჩვენ აქეთკენ გვიბიძგებენ, რომ სახელმწიფო რაღაცა ისეთი ხელშეუხებელი ინსტიტუტია, რომელიც უნდა მოიცავდეს თავის თავში ერთის მხრივ როგორც საზოგადოებას, ასევე თავის თავში უნდა მოიცავდეს ეკლესიასაც. აი ამ დოქტრინით აღჭურვილი შემდეგ გვიმტკიცებს, რომ საქართველოს საბჭოთა ცივილიზაციის მენტალურ სივრცეში ისე რჩება. არც ერთ შემთხვევაში საქართველოს ეკლესია თვით ბოლშევიზმის დროსაც კი ეს ერთადერთი ინსტიტუტი, რომელიც იყო ქართული სახელმწიფოებრიობის უწყვეტობის გამომხატველი, ერთადერთი ინსტიტუტი, რომელიც ფართოდ ნერგავდა ხალხში უმაღლეს ზნეობრივ ღირებულებებს, საკაცობრიო ღირებულებებს, არა მარტო რელიგიურ დოგმატებს და რელიგიური ცხოვრების წესს, არამედ უმაღლეს მიღწევებს კაცობრიობისას, მაღალ ზნეობრივ ღირებულებათა სისტემას, რომელიც სწორედ ქართველი ერის მრავალათასწლოვანი ისტორიის განმავლობაში შეიქმნა. ერთიანი ქართველი ერის მიერ შექმნილი ეს ღირებულებები სწორედ არიან გამოხატულება ქართველთა უაღრესად საკაცობრიო მნიშვნელობისა და იმით კი არ განისაზღვრება ერი თუ რა შენობა აშენა ან და რა რაოდენობის ტერიტორიას ფლობს. აი შენ სწორედ იმით განისაზღვრება ერის სიდიდე თუ რა შეზძინა მან კაცობრიობას და ქართველმა ერმა დიდი სიმაღლე დაიპყრო, შეიძლება ითქვას ასე, ამ მიმართულებით და კაცობრიობას სწორედ ის მაღალ ზნეობრივი სტანდარტები შეძინა და ამ მაღალ ზნეობრივ სტანდარტებზე დაფუძნებული სახელმწიფო შეძინა, რომლითაც ჩვენ დღეს ვამაყობთ და ნუ გვავიწყება, რომ მსოფლიოში 200 სახელმწიფოა მხოლოდ და მხოლოდ მიუხედავად იმისა, რომ მრავალი ათასი ერი არსებობს და ერთ-ერთი ქართველთა სახელმწიფო არის და სწორედ იმიტომაც არის, რომ ამ ღირებულებებზე იყო დაფუძნებული. შესაბამისად, როდესაც ჩვენ ვსვამთ რაში მჭირდება მე სახელმწიფო, აი რად მინდა სახელმწიფო, როგორ ნებისმიერი ჩვენგანი ვერ იცხოვრებს სხვა სახელმწიფოში, იგივე თუნდაც მართლმადიდებლები ამერიკის შეერთებულ შტატებში საკმაოდ დიდი თემია, მართლმადიდებლები ძალიან კარგად ცხოვრობენ, ან თუნდაც ისლამურ სახელმწიფოებში
ცხოვრობენ მართლმადიდებლები, არის მართლმადიდებლური ეკლესიები და მათ შექმნილი აქვთ თავისი თვითრეალიზების შესაძლებლობა. ჩვენ სწორედ იმიტომ გვინდა სახელმწიფო, რომ ამ მრავალათასწლოვანი ისტორიის განმავლობაში ქართველი ერის მიერ შექმნილი ღირებულებების დაცვა განვითარება უზრუნველყოთ. უზრუნველყოთ ჩვენ აი ამ გეოგრაფიულ ტერიტორიაზე სახელმწიფო საქართველოს სახელმწიფო რო ქვია, სწორედ ის ქართული ღირებულებები, რომლითაც ჩვენ ვამაყობთ და როდესაც დღეს ჩვენ ამ სიამაყის საშუალებას ვიგრძალავენ, როცა გვიზღუდავენ სიამაყის საშუალებას ამ ჩვენი წინაპრების მიერ შექმნილი უდიდესი სულიერი საგანძურით, ეს ჩვენ მიგვანიშნებს იქითკენ, რომ მათ თუნდაც ამ საგანძურისგან გურება, რათა ჩვენი შემდეგ თაობები არ აღიზარდონ ამ საგანძურზე. და სწორედ ამის ქვაკუთხედი, ამ სახელმწიფოებრიობის ქვაკუთხედი საქართველოს ეკლესია გახდათ. სწორედ მან უზრუნველყო ქართული სახელმწიფო იმ მაღალზნეობრივი ღირებულებათა სისტემით, რომელზედაც შემდეგ ქართველმა ერმა შექმნა ის ძლიერი სახელმწიფოებრიობა, რითაც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩვენ თავი მოგვაქვს და ვამაყობ. სწორედ იმ საფუძვლების წინააღმდეგ არის მიმართული ეს ყოველივე და როდესაც საუბრობს პარლამენტის თავმჯდომარე, რომ არა გვაქვს ურთიერთობა და ვერ თანამშრომლობთ ეკლესიასთან. გისტრიათ, ბატონო დავით, თანამშრომლობა ეკლესიასთან. გისტრიათ, ერთხელ მაინც მოგესმინათ ქართული საზოგადოების აზრი, ან ქართული ეკლესიის აზრი. თუნდაც აი ამ ბოლო კანონთან დაკავშირებით, ნუ თუ არ გახსოვთ წინახევრის წინ, როგორ სიამოვნებით ღებულობდით თქვენ ხელისუფლებაში მოსვლის დროს იმ ლოცვა კურთხევას, რითაც საქართველოს ეკლესიის მოძღვრები გამოდიოდნენ თქვენთან მიმართებაში, და დღეს რატომ არც ერთი მათგანის არ შეისმინეთ? თუნდაც რატომ არ აღმოჩნდა საქართველოს პარლამენტში ერთი დეპუტატი, რომელიც ადგებოდა და ითხოვდა ისეთ რა, მოუსმინოთ პატრიარქს, მოუსმინოთ თუნდაც იმ დიდი გამოცდილების გამო, რომელიც მას დაუგროვდა ამდენი ხნის განმავლობაში. თუნდაც იმის გამო, რომ აი ეს ბოლო 40 წლის განმავლობაში საქართველოში განვითარებული ყველა პერიპეტია და ყველა მოვლენის შუაგულში იდგა და აქვს უდიდესი წარე გამოცდილება იმ მოვლენებისა, რომელშიც არ იყო გათვალისწინებული საქართველოს ეკლესიის პოზიცია. თუნდაც ერთი დეპუტატი ამდგარ იყო და ერთქვა, რომ არა ბატონებო, ასე ვერ იქნება მომავალში. ისევე როგორც თვითმმართველობის კანონში რეგიონალიზმის შემოცურება მხოლოდ და მხოლოდ მისი უწმინდესობის მკაფი ოპოზიციით გახდა, ასე ვთქვათ, შესაძლებელი რომ შეჩერებულიყო. რატომ? რატომ ერთხელ არ გაიარეთ კონსულტაცია და არ დაფიქრდით, თუ რა საფრთხეები შეიძლებოდა ამ კანონს მოეტანა? იგივე ქართულ საზოგადოება რატომ არ დაფიქრდა მისი უწმინდესობის სიტყვაზე, სიტყვებთან დაკავშირებით, როცა მან ევროკომისარ სტეფან ფულეს უთხრა, რომ ესე იგი არის ვიღაც ჯგუფები არასამთავრობო ორგანიზაციებიდან თუ მედიიდან, რომელსაც აქვს სურვილი საქართველოს ეკლესია გააშაონ, ასე ვთქვათ, ცივილიზებული სამყაროს თვალში. როდესაც მისმა უწმიდესობამ ეს პრობლემა დადგა, ბატონო დავით, მოგმართავთ, ეს მედია და ეს არასამთავრობო ორგანიზაციები თქვენგან ხომ არ არიან ხელშეწყობილები? ხომ არ არიან ხელშეწყობილები და მოტივირებული იმისკენ, რომ რაც შეიძლება მთელ მსოფლიომ დაინახოს, რომ თითქოს საქართველოს ეკლესია ეს თანამედროვე ცივილიზებული სახელმწიფოებრიობის განვითარების ხელშემწყობი ინსტიტუტი კი არ არის, არამედ პირიქით, რომელიც შუა საუკუნეებისკენ მიაქანებს ქართველ ხალხს? ამით გინდა თქვენ შემდეგ ისარგებლოთ და ქმნათ ფორმატი ეკლესიის წინააღმდეგ საბრძოლველად და ღიად აცხადებთ სიმპოზიუმზე, თქვენ ღიად განაცხადეთ რუსული პროპაგანდის გავლენის საზოგადოებისა და საეკლესიო წრეების ნაწილში ყალიბდება სტერეოტიპი იმის შესახებ, რომ დასავლეთი არის მართლმადიდებლობის მტერი. ბატონო დავით, თქვენი მოქმედებების გამო ყალიბდება ეს აზრი საქართველოში, თორე საქართველოს ეკლესია ყოველთვის იყო ცივილიზაციის ფარვატერში და ყოველთვის უწყობდა ფეხს იმ გამოწვევებს, რომელიც იდგა ამა თუ იმ ეტაპზე ქვეყნის და კაცობრიობის წინაშე. საქართველოს ეკლესია ყოველთვის იყო თანამედროვე. თუ ახლა რომელიმე შიგნით პრობლემა არსებობს, ეს შიდა პრობლემა და ეს კერძო საკითხია და ბუნებრივია მისი განზოგადებით თქვენ ვცდილობთ, რომ მთლიან ეკლესიას მოცხოთ ჩირკი. ამიტომ ამ თემას ჩვენ არ შევეხებით, მაგრამ აი თქვენ როდესაც ლიბერალური ღირებულებებისთვის ამახასიათებელი ტერმინოლოგიით ბოლშევიზმს ამკვიდრებთ,
საქართველოში აი ეს განაპირობებს სწორედ იმ გარემოებას, რომ ასეთი დასავლეთიდან სვლა ქართულ საზოგადოებაში დიდ ეჭვებს აგზრავს. არადა დამისახელეთ ერთი ბოლომდე მიყვანილი ჯანსაღი რეფორმა, რომელმა ჩვენ დასავლეთთან დაგვაახლოვა. არა ბატონებო, თქვენვე უწყობთ ხელს, რომ ამ სახით წარდგეს დასავლეთი საქართველოში, რადგანაც შემდგომ თქვენ თუ ასე ვთქვათ, ამას არ გააკეთებთ, მაშინ იოლად გაშიფრად იხდებით, რომ ისევე საბჭოთა მართვის სტილი და ფორმა გაქვთ აღებული. და აქედან გამომდინარე, თქვენი მტერი საქართველოს ეკლესია სწორედ იმიტომ ხდება, რომ ფართო მასშტაბით ის ამკვიდრებს მაღალზნეობრივ ტენდენციებს და ახალ მაღალზნეობრივი ტენდენციები თვითოულ ადამიანს უბიძგებს, იქითკენ სტიმულირებას აძლევს, რომ თავისუფლების მაქსიმალურ ხარის მიაწიოს. ქრისტიანობა აძლევს ამ ადამიანებს თავისუფლების მაქსიმალურ ხარის და თავისუფალი ადამიანები თქვენთვის საშიშია. თქვენ კიდად უსახური მასა მიიღოთ, თქვენ კიდად იოლად სამართავი ადამიანები მიიღოთ. თავისუფალ ადამიანებთან ურთიერთობა რთულია. თავისუფალი ადამიანები, რომელიც უდიდესი პასუხისმგებლობით არის აღჭურვილი, როგორც უფლის მიმართ, ასევე სახელმწიფოს მიმართ, იოლად სამართავნი არ არიან. სწორედ ამიტომაც არ გინდა თქვენ დაანგრიოთ საბჭოთა სისტემა და როგორც საბჭოთა სისტემა, ამიტომაც შედიხართ საქართველოს ეკლესიასთან ინსტიტუციონალურ კონფლიქტში. ეს არ არის რომელიმე თქვენგანის ახირება, ეს არის ინსტიტუციონალური კონფლიქტი. თქვენ არც გიცვლიათ საქართველოს ეკლესიასთან თანამშრომლობა და შესაბამისად აი აქ უკვე დგება უმთავრესი პოსტულატი თქვენი გამოსვლისა, როდესაც საუბრობთ, რომ უსულო კანონის უზენაესობა ყველაზე დიდი ბოროტებაა. დიახ, უსულო კანონის უზენაესობა ყველაზე დიდი ბოროტებაა და სწორედ საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებულ კანონებს გამოცლილი აქვს ის სულიერება, რაზეც ქართული სახელმწიფოებრიობა იყო ყოველთვის დაფუძნებული. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ამ სახელმწიფოებრიობის საფუძველი კი სწორედ ქართული მართლმადიდებლური ეკლესია გახლავთ. აი სწორედ ამ კუთხით გინდა თქვენ თითქოს წარმოაჩინოთ მეორე უკიდურესობა, რომ არანაკლები ბოროტება სახელმწიფოს მართვა ბიბლიის ნაცვლად, ბიბლიის ნაცვლად კონსტიტუციისა. არა ბატონებო, ჩვენ სახელმწიფო იმიტომ გჭირდება, რომ საქართველოს კონსტიტუციაში უნდა იყოს ასახული ქართველი ერის ღირებულებათა სისტემა. აქედან გამომდინარე, თქვენ უკვე თქვენსავე სიტყვაში დაუშვით ის, რომ საქართველოს კონსტიტუცია ვერ ასახავს, არ ასახავს ქართველი ერის ღირებულებათა სისტემას. და სწორედ ამიტომ ასეთი კონსტიტუციას უპირისპირებს ბიბლიას. არადა საქართველოში ყოველთვის იყო ამ ორ უდიდეს ინსტიტუტს შორის, ეკლესია და სახელმწიფო შორის, თანამშრომლობის უდიდესი პრაქტიკა. და ეს პრაქტიკა სწორედ ადამიანზე გადის. ერთ ადამიანში ჰარმონიულად შერწმული მრევლის წევრობა და სახელმწიფოს მოქალაქეობა იყო სწორედ ქართული სახელმწიფოებრივი ქვაკუთხედი. რომ ადამიანი ეკლესიაში ნასწავლ ღირებულებათა სისტემის რეალიზებას ახდენს სახელმწიფოში. ამიტომ ქრისტიანობა გაყენებული თეორია არასოდეს ყოფილა საქართველოში. ქრისტიანობა, ეს ცოცხალი აქტიური იდეოლოგია იყო სახელმწიფოებრივი აღმშენებლობისა და სწორედ ამიტომაც იყო ქართველი, რომ ჰარმონიულად იყო მასში შერწმული. სწორედ ამიტომაც ყავს ჩვენ ამდენი წმინდანი და დაში შერაცხული ერიშვილები. სწორედ ამით განსხვავდებით ბევრი სხვა ერებისგან, რომ მათ უმეტეს შემთხვევაში ყავთ დიდი მამები, დიდი მოღვაწეები, დიდი მოსაგრეები, მაგრამ დეფიციტია ეროვნული წმინდანებისა. და საქართველოში ძალიან ძნელი განსაზღვრია, რომ წმინდა ქეთევანი აღმსარებლობის გამო შეიწირა თუ ეროვნულობის გამო, ბიძინა შალვა და ელიზბარის ქმედებები, 100,000 მორწმუნე თბილისში ხვარაცხოვლებული სახელმწიფოს იცავდა თუ ეკლესიას იცავდა და თავის აღმსარებლობას იცავდა. იმიტომ რომ ეს იყო უპირველეს ყოვლისა ქართველ ადამიანში ჰარმონიულად შერწმული. თქვენ კიდად ეს ადამიანი გახლიჩოთ. თქვენ კიდად ეს ადამიანი გახლიჩოთ, მოწყვიდოთ კეთილდღეობის უმთავრეს წყაროს, ეკლესიას, აღმსარებლობას, და გინდათ სწორედ ისეთ მასად, უსახურ მასად აქციოთ, რომ ის დაკარგავს ადამიანურ თვისებებს და უკვე შევა ის ელემენტარულად ინსტიტუციონალურ კონფლიქტში საკუთარ თავთან. იმიტომ რომ თუ ჩვენ ვაგიარებთ
ადამიანის უზენაესობას და ამაში ჩვენ ორივე მხარე ვთანხმდებით. უბრალოდ ვერ ვთანხმდებით იმაში, საწყისი რა არის ამ უზენაესობის. ჩვენ ვამბობთ, რომ საწყისი არის ის, რომ ის არის ხატა და სახე ღვთისად შექმნილი და შესაბამისად ბედნიერებას ყოვებს მხოლოდ და მხოლოდ ამ განვითარებაში და ამ სიმწყეში, ხოლო თქვენ ამას უარყოფთ და გინდა მის მატერიალურ კეთილდღეობაში, მისი აღქივებების დაკმაყოფილებაში პოვოთ ადამიანის ბედნიერება. აი სწორედ დემაგოგიურად შემოგაქვს თქვენ ის ელემენტი, რომ ადამიანის ინსტინქტების დაკმაყოფილებაში არის მისი ბედნიერება. მაშინ, როდესაც საქართველოს ეკლესია გვეუბნება, არა, ის თავისუფალი შემომქმედია, უფალმა დააჯილდოვა ყველა იმთვისებით, თითქმის რომელიც მას გააჩნია და ამით არის ადამიანი საინტერესო. მას შეუძლია უსასრულობისკენ სწრაფვა. ის არის სწორედ აღმატებული სხვა დანარჩენ ცხოველებზე ამ თვისებით, რომელიც უფლისგან აქვს. აქედან გამომდინარეა, რომ თქვენ ვერ ახერხებთ საქართველოს ეკლესიასთან თანამშრომლობას. თქვენ გინდათ ისევ დემოკრატიული ცენტრალიზმი. თქვენ გინდათ საუბრობდით მოხსენებაში საუბარი იყო ასიმეტრიული ინსტიტუციონული სეკულარიზმის შესახებ. რა თქმა უნდა, ჩვენ ვემხრობით, რომ ეკლესია უნდა იყოს სახელმწიფოსგან გამოყოფილი და სახელმწიფო უნდა იყოს სეკულარული, მაგრამ საზოგადოება უნდა იყოს სეკულარული? საზოგადოების სეკულარიზმია სწორედ საფუძველი ერთიან ღირებულებებზე, არასეკულარიზმი უბრალოდ ერთიან ღირებულებებზე ჩამოყალიბებული სახელმწიფოზე. თქვენ გინდათ საზოგადოებას გახადოთ სეკულარიზმი, სეკულარისტული. თქვენ გინდათ, რომ მთლიანად საზოგადოება მორჩილ მასად აქციოთ. აი აქ ამის საშუალებას ეკლესია თქვენ არ გაძლევთ. სწორედ ამიტომაც ბუნებრივია კონფლიქტი ქართულ სასულიერო დასსა და საქართველოს სახელმწიფოს დღევანდელ წარმომადგენლებს ჰქონით შორის. თქვენ ამით ლიბერალიზმის ძირითადი პრინციპების დარღვევა უარყოფამდე მიდიხართ. სახელმწიფოს დანიშნულების წინააღმდეგ მიდიხართ. სახელმწიფოს დანიშნულება უზრუნველყოს ადამიანის განვითარება მის სრულ მთლიანობაში. თავისუფალი არჩევანის შედეგად წარმოქმნილ აი ამ მთლიანობაში. და არაძლევთ ადამიანებს ამ არჩევანის გაკეთების საშუალებას. თუ არა და მაშინ როგორ ხდება ის, რომ 94% საქართველოს ეკლესიის მომხრია, 94% საქართველოს პატრიარქს უმაღლეს ნდობას უცხადებს და საქართველოს პარლამენტში ერთი კაცი არ არის აღმოჩენილი, რომელიც ამ ნდობას გაამართლებდა. აი აქ სწორედ მიმდინარეობს ზოლის ველი. როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ თემებზე, უნებლიეთ გვახსენდება დოსტოევსკის დიდი რუსი მწერლის ერთი ფრაზა, რომ ეშმაკი ებრძვის ღმერთს, ბრძოლის ველი ადამიანის გულია. თქვენ თვითეული ადამიანის გული აქციეს ბრძოლის ველად და არაზრებ საშუალებას, რომ ის განვითარდეს იმ მთლიანობაში და იმ სრულყოფილებაში, რომლითაც ის შექმნა უფალმა. აი აქ დგება სწორედ პრობლემა. და შემდეგ დგება საუბარი, თქვენ გინდათ, რომ მორწმუნე ადამიანმა მერე თქვას, რაში მარგია მე ასეთი სახელმწიფო, რომელიც არ მაძლევს მე საშუალებას ჩემი უმთავრესი მიზნის შესრულებას, ესე იგი ცხონებისკენ მიმავალ გზაზე შედგომას, და ბუნებრივია ეს ყველაზე მომზადებული ნაწილი და ერთგული ნაწილი ქართული სახელმწიფოებისა ჩამოცილდეს ქართულ სახელმწიფოების მშენებლობის საქმეს. აი აქითკენ მიყავთ თქვენ ქართული საზოგადოება და შემდგომ სწორედ აცხადებთ, რომ ერთის მხრივ ციტატა მომყავს, ქართული სახელმწიფოებრიობის შექმნა მნიშვნელოვანწილადა დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად შევძლებთ ამ უაღრესად ფაქიზი წონასწორობის დაცვას, ფაქიზი ზღვრის შენარჩუნებას, და მეორეს მხრით შემდეგ აცხადებთ, მოახერხებს კი ეკლესია და სამღვდელოები, რომ მისი მოქმედების დასაწყისი და დასასრული იყოს მხოლოდ და მხოლოდ ქრისტე და არ შეეცადოს მორწმუნეთა ნდობის საკუთარ პოლიტიკურ ძალაუფლებად კონვერტაციას. აი ამის გეშინია თქვენ. არადა ეკლესია ამას არ აპირებს. ეკლესიის ბუნებაში ეს არზის, რომ მან თავისი, ასე ვთქვათ, რეიტინგი თუ ძალაუფლება პოლიტიკურ კონვერტაციად გადაიყვანოს. აი ღიად განაცხადეთ თქვენ თქვენი შიში. არა ბატონებო, ამის ნუ გეშინიათ.
საქართველოს ეკლესია მოგიწოდებს, რომ ვითანამშრომლოთ ერთმანეთთან. საქართველოს ეკლესია მოგიწოდებს, რომ ზნეობრივი მინიმალიზმის ველი, რომელიც თქვენ ჩამოაყალიბეთ, ესე იგი, როდესაც ადამიანს აღარ აქვს შემაკავებელი ფაქტორი, რომ ადამიანის ინსტინქტი და ახირება ხდება მთავარ განსაზღვრელ ფაქტორად და თქვენ როდესაც იგივე მიღებულ კანონში, ანტიდისკრიმინაციულ კანონში დასხვა ჩამოთვალეთ, იმ დასხვაში ალბათ გავა 3 წელი, 5 წელი და შეიძლება ვიღაც ფილმა ითხოვოს, რომ ქორწინება დამიდგინეთ ზროხასთან. ეს ადამიანური ჩვეულებრივი მოთხოვნა დადგეთ დღის ეს რიგში და გამოვა ევროწოდებული თქვენი ფსევდო ლიბერალები და იტყვიან ისიც, რომ ეს ადამიანის უფლება, ყველაზე აქვს უფლება დაქორწინდეს მასზე, ვინც მას სურს. აი სწორედ ამ გზაზე მივდივართ. ამ გზაზე ახირებათა დაკმაყოფილებას ზღვარი არ აქვს. შესაბამისად, თქვენი მოწოდება, რომ ზნეობრივი მინიმალიზაციის ველის მქონე სახელმწიფო ჩამოყალიბდეს, ბუნებრივია ძალიან საშიშია ქართული სახელმწიფოსათვის და რომელ სახელმწიფოშიც ეს მინიმალიზაციის ველი ჩამოყალიბდა, ის სახელმწიფო აღიღავა მიწისაგან პირისა. არც ერთი მათგანი დღეს, თუნდაც საქართველოზე მრავალჯერ უფრო ძლიერი, აღარ არის წარმართველი მსოფლიო ცივილიზაციისა. სწორედ ამიტომაც აქ თქვენი შიშები იმასთან დაკავშირებით, რომ საჭიროა ადამიანი მოქალაქე ვაქციო ახირებების დაკმაყოფილებლად და ჩამოვაცილო ასეთ მაღალ ღირებულებებს, იმიტომ რომ შევინარჩუნო ძალაუფლება და ამაში ბრალდებ თქვენ საქართველოს ეკლესიას, ეს შიშები უნდა გაიქარწყლოთ. ეს შიშები უნდა გაიქარწყლოთ და თუ თქვენ კონკურენტუნარიანი არ ხართ საქართველოში, ეს ქართველი ხალხის პრობლემა არ არის. ეს თქვენი პირადი პრობლემაა და იქნებ ეს სოდნა, გამოცდილება, წაკითხვა, ფინანსები, ხელისუფლების რესურსები გამოიყენოთ იმისთვის, რომ ცოტა თქვენ გახდეთ უკეთესი და თქვენ გქონდეთ შესაძლებლობა ქართულ სახელმწიფოს შიგნით მოახერხოთ იმ ჰარმონიის შექმნა, რაც ჭირდება დღეს ასე მეტად ჩვენს ქვეყანას. და ბოლოს, როდესაც თქვენ ამ ნაბიჯებს დგამთ, თავარი თქვენი მიზანი არის ეკლესია მოწყვიტოთ სახელმწიფოებრივ და ამ შემთხვევაში ხაზი მიდა გაუსვა, ანუ ადამიანთა ცხოვრების წესის განსაზღვრის პროცესიდან. თქვენ გიდათ ეკლესია ჩამოაცილოთ, კასტად გახადოთ, სექტად გახადოთ და არ მიიღოს მან მონაწილეობა ადამიანთა ცხოვრების წესის განსაზღვრაში. თქვენ სურვილი გაქვთ ქვიური კანონზომიერება დაარღვიოთ და ადამიანები მოწყვიტოთ ღმერთს, ანუ მისი განვითარების, კეთილდღეობის, ცხონების მთავარ წყაროს და იმ ღირებულებებს, რომლითაც სწორედ ეს ადამიანები იქცევიან იმ მთავარ არსებებად, რაც ღვთისგან შექმნილი ადამიანი, როგორც ხატე, სახე ღვთისა ეწოდებათ. ამიტომ ძალიან გთხოვთ, ამ დროზე მიიღეთ ეს გადაწყვეტილება თქვენ თავში და ნუ უქმნით პრობლემას ქართულ სახელმწიფოს. ან მეორე, ქართულ საზოგადოებას სხვა არაფერი არ დარჩება, გარდა იმისა, რომ როგორც სხვა პერიოდებში კვლავ ამ უფსკრული, რომელიც შეიქმნება საზოგადოებასა და ხელისუფლებას შორის, ამ უფსკრულის კანონებით იმოქმედოს და იმავე გზას გაგიყენოთ, რომელიც სხვა დანარჩენი წინა ხელისუფლებები, რომლებიც ასევე უპირისპირდებოდნენ სწორედ იმ ბუნებრივ კანონზომიერებებს საქართველოს სახელმწიფოებრივი განვითარებისა და ისევე დაამთავრებთ თქვენ მოღვაწეობას, როგორც სხვა დანარჩენმა დაამთავრა. ამის სურვილი არ აქვს არც ჩვენ, არც საქართველოს ეკლესიას, არც ეს მოძღვარს, რომლებიც მიუხედავად ამ ყოველისა თქვენზე მაინც ლოცულობენ, ამის სურვილი არ აქვს, მაგრამ თქვენ, თქვენი მოქმედებით კეთილი ინებეთ და ეს ყოველივე, ასე ვთქვათ, რეალობად აქციეთ. აი თუნდაც ერთი ფაქტი, 23-ში სიმონ კანანელის სცენების დღეს, ესე იგი ერთ-ერთი მოციქული არის საქართველოს ტერიტორიაზე დაკრძალული, მოღვაწეობდა აქ და მისმა უწმინდესობამ ეს დღე აფხაზეთობის დღეს გადააქცია და გამოაცხადა და სურვილი ჰქონდა, რომ რაღაც გარკვეული ღონისძიებები განხორციელებულიყო, რომ არ დაგვავისწრეს აფხაზეთი. პრაქტიკულად სახელმწიფომ ერთი ღონისძიება არ ჩაატარა იმისთვის, რომ ჩვენ გვახსოვდეს აფხაზეთი. ფაქტობრივად თქვენ 26 მაისის ღონისძიებას არ ატარებთ, ისე რომ ჩვენ მუდამ მოცემულობად გქონდეს მიღებული, რომ საქართველო უნდა იყოს დამოუკიდებელი. ფაქტობრივად თქვენ წინვალეთ დღესასწაულებზე, ეპისტოლეებში, უწმინდესის ეპისტოლეებში იმას კი არ ეძებთ, თუ რა, ასე ვთქვათ, ღირებულებათა სისტემაზე და პრობლემებზე ამახვილებს ყურადღებას მისი უწმინდესობა, არამედ ეძებთ საბავს, როგორმე დააკნინოთ ეს ეპისტოლეები. ამიტომ მოგიწოდებთ, გამოფხიზდეთ, მოგიწოდეთ, დადგეთ ქართული სახელმწიფოს მშენებლობის გზაზე.
ხაზე, გადახედოთ ისტორიულ გამოცდილებასაც, როგორ ანთარებს ყველა ის ადამიანი, რომელიც დაუპირისპირდება ქართულ სახელმწიფოს, ან კიდევ უფრო მეტად დაუპირისპირდება თვით უფალს. დიდი მადლობა.